გაიწიე. გამოიწიე. ხო. რატომ იყავ პენსიონი? აუ, პენსიონი რატომ იყავ? დავანახე. ხო. ალექს, სწავლეს ოპერატორია. არ ვიცი, ვერავი რა. გადი, კიდე. გამოიცალეთ. გადაწიეთ ხალხი. ორბიანები გადაწიეთ. რა დაიწყეს, გავაკრავ. ხალხს პატივი ეცი. რატო დაიჭირეს? არ ვიჭერთ არა. დამალე, დამალე. ადინამირებს და იმას გმირებს აქ ვოწმებ. რა? ბიჭო, რატო კაცი, რატო დაიჭირე? რატო დაიჭირე ჟურნალისტი? როგორ არა დაიყვანეს ეხა ბავშვი წაიყვანეს ალექს ჩემი რა გახსენით, რა გახსენით? ჩემმა ძიმამ წაიყვანეს. ელა, ქართო. პროკურორი. მოექცეს პატრონს. საღოლ ბიჭებო, კურდღლები ვით გადით აქედან. დამპლებოთ და დამპლებოთ. მე მე გაიპარეთ. ბუმერანგი მაშინ აბა დაიჭირეს. რო პენტა გახდა. ესე ივლის მთელი ცხოვრება რა, კაცო. ძილინად მიარე. აი აქ ხილად ვიწროა, არ გადაგიაროთ ხილად რა. აი გადის, გადის. აქეთ აიდო ცოტა აქეთ. ერთი წუთით აი ამ ადამიანს უნდა დაველაპარაკო, აი ამას რა. არაფერს არ შეხვიდეთ აქედან თქვენთან მინდა დალაპარაკო. არა, თქვენთან მინდა დალაპარაკო. ტელეფონზე ლაპარაკს, ამას დაელაპარაკე, ჯობია რა. მე არ ამცალია ხო არა, არ ამცალია. მე მაინტერესებს ის ბავშვი სად წაიყვანეს. არ ვიცი ვიზე მელაპარაკები ძალიან კარგად იცი, იმიტომ რომ შენ თვითონ გამომწიე. რა ვიცი გამოგწიეთ, იმიტომ რომ მანქანა მოდიოდა. ვინ იყო, ვისი მანქანა იყო და სად წაიყვანე ბავშვი? თვითონ ჭილის მანქანა ბავშვი სად წაიყვანე? მინახავ, მანქანაში დახარ. რატო კარგი ხარ? რატო კარგი ხარ? იმიტომ რომ არ კარგი ხარ? რატო კარგი ხარ? ვინ ხარ? ბავშვი სად წაიყვანე შენ? გაძირალა შენ. მიდი, დაუჩქარე. ბიჭო, ვინც არაფერს აკეთებთ, იქ მიახმარეთ, რაღაცა ხდება, მიდი. სადა? აი უკან, მიდი, მიდი. პატრულიე, წამო! წრე დავა. აი, და გადიშვი. გადიშვი! გადიშვი ხალი. ხალი განიშვი! გაშვებული გვაქვს აქ ხელს არა გაუშ, გან. კიფეშება. ღარიბაშვილს და აი აქ დამივალ და. ვინ წაიყვანეს? ხო. საუ! ალია საუ რა მაგარი გავაკეთე? გადავიგეთ იქ. სიძხვილი არა გაქვს ბიჭო, რა გჭირს? ქართველები არა ხარ, ჩვილები არა ხარ. ცემები გამოიჭირს, რის ის გამოიჭირს. მოდები ხარ. მე კაცები რო. რამე გავაშავე? გაბაშვილი, გაბაშვილი, ცემა. გამიშვით რა. არ ვიგინები, არ ვიკურთხები, არ ვაშავებ, არაფერს გამიშვით. გაუკეთე კალიდორი და გაუშვით. კაი, გაჩე კამერები გაწიე. გაჩ, გაჩ. გადამოვი. გადი, ესე გადი. გაჩ, გაჩ, გაჩ. აუ, თქვენ გადით, კაცო. თქვენ გადით, ბიჭო. ვინ ახარ? ჩემ გადი გაწიე ეგეთ რა ხალი გაწიე. პარლამენტის დეპუტატი. გაგენე გაწიე ეგეთ ხალი რა გინდა მე ხარ ამიხსენებ. რა გინდა რას აკეთებ რას რაც ვაშვებ ამ ხელი. არია! ვინ ახარ ამიხსენებ მათ? გამაგე ვინ ახარ რა გინდა? გავიდა ყველა გარეთ. მარი! პოლიციელი აღარ გაიგებთ. გვარი ხო არ არის გეტყვიან. პატრუჩკი. აუ ხალხო, მანქანებს ეძებენ რომ წაიყვანონ. გაჩერდა, ნუ ეგინე. რა გინდა? გადმოდი გოგო შენ აქეთ. გამატარე. მოდი ჩემ. უკვე მოდიხარ რა გაჩერდა? მოდიხარ და აზრია. გეტყვიან, ნუ მივდივარ, რა მაშინ წავიდა ანებეთ ხოლმე. რა აჭერე შენი ხალხი ეხლა? მაშინ წავიდა ანებეთ. ქალაქი ჩადექი. მანქანა შემოიღე. ჩამიკეტე უკან. პოტე გაბაშვილს. არა რა არის რა რას ისი დეპუტატი ვარ. ის დეპუტატი ვარ. დავა იქიდან მანაში გავაკეთებ. წადი რა, წადი რა. რო ჩაწვეთ. მივაყოლოთ მივაწვეთ უკვე. გაჩერდი. მეტახავს? რა ჩემი? ალო. მაგარი ბიჭები ხართ. პროსტო აი კოტე დაიჭირეს გაბაშვილი? არ ვიცი, იმიტომ გარეთ ვიყავი. გოკა! კაი, კაი, კაი. სად არის კოტე? წაიყვანეს. რა წადი? ნელა ბიჭებო. ჩვენ ბოდიში თქვენი უსაფრთხოების ვიცი რომ მუშაობ. პატარა გოგო ხარ, ყველა გადაგიგო. გოკა სად არის კოტე? ნელა, ნელა! ელა მივიდეს მანქანა. ხო და რაც უნდა დაუძახო, მე არა, დაუძახო რომ ეგრე რო ჩაივით ხო ზუსტად იცი, ანაირად იქცევით გამაგებინოთ ხა ხო. ფორმა არ გექნათ. აი მე ნახე კოტე როგორ დააკავეს ვაფშე ყოველგვარი სამართლებრივი ცოტა სიმნელეში მიდიოდი და აკავებდი. და სოფლის ჩაბარება მიმდინარეობს რუსების. რუსებს ჩააბარეთ ქვეყანა დაკედლებულები რომ. პატა 300 უთხარი რომ რაიმე შუქში. ორგანიზებული დანაშაულის ბიჭები არიან, კრიმპოლის ყველანი მოსულები არიან. უშუალოდ მაგათმა დააკავეს. რა კაცია ეს? როგორ დაგიბახსენე? ბიჭო, კოტიკო, სად წაიყვანეს? გამიგეთ რა. იქ აყავ გოკა არ გამოუყვანიათ. არა, მანქანაში ჩასვეს და გაიყვანეს. გაიყვანეს კი. კოტე. ვაიმე შოკი მაქვს პროსტო. ნინო. ალო. აი სული შოკი მაქვს. აგერ არის, აი. აგერ არის. ერთი ადგილი კონტაქტი და ივანიშვილის აი არის და პატრიოტებს აკავებ. უკვე ჟურნალისტებს აკავებ. ლევა! მელორა რომ თავში გიწყდ ის გიხარია. არ დაგიკრავებ ეს ადამიანი. ედო იცი დაიჭირეს. დედა ირაკლია გოკა სად არის? გოკა. გოკა გაიქცა. გაიქცა და გაკიდულია უკვე ქვეყანა. არაფერ ფოთები არ არის. მუნდირს გაუკავშირდეთ. ამ საქართველო აწერია რუსეთი არასდროს არ დაეწერება რუსეთი კოლაბორაციონისტი ოლიგარქი აი ამ ოფიცრებს ფეხქვეშ თელავს სახეში აფრიცხავს. ბიჭო ივანიშვილის ქინებაზე როგორ იჭერთ ახალგაზრდებს ბიჭო? ივანიშვილს ამოუწვა და ოჯახი ამოუწვა. სამარცხვინოები ხართ, სამარცხვინოები. არ ვიცი არა. აი მანქანა გაიაროს. ნელა, ნელა ბავშვი როგორ ნელა? ნელა ბავშვები. მოდი, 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 გაი. ჩვენი სიცხული ჩვენი ჩამოსარეცხი იქნება კიდე. მიეთრეოდნენ ნაბინძვარი პროკურორები. აი, გადადი. გადაიყო როგორ მიეთრეოდნენ. მოდი გადავიდეთ აქედან ისეთ გადავიდეთ. მოიცა ერთ-ერთი. აქედან ყველა გადაიყვანე ის გაგანათლები. ისა. მანქანასთან იყავი რა, რომ მანქანა რო დაგვჭირეს. აბა ჩავიდა ჩიკო. ნინო. ვინ არის? გოგო, სად ტელეფონი დაგინახეს.